და უნდა გადავინაცვლოთ ზემო აჭარაში, კერძოდ სოფელ ხორჯომში და გავიცნოთ ქალბატონები, რომლებიც ტრადიციულ აჭარულ ნაკარგობებს ქმნიან. მთიან აჭარაში ქალებს სამზითვო ქსოვილების ქარგვასა და ხელსაქმეს ბავშვობიდან ასწავლიდნენ. წლებთან ერთად კი აი ეს ხელსაქმე დავიწყებას მიეცა, თუმცა ხორჯომელმა ქალებმა მას ახალი სიცოცხლეც მისცეს. როგორ იქმნება ტრადიციული ფერადი და ლამაზი ორნამენტებიანი ნაკარგობები, ამას გვანცა ჩარგაზიასა და ზაზა ჯიგოშვილის სიუჟეტიდან გაკეთებთ. ეს არის ძველი ტრადიციული აჭარული ორნამენტები, რომელსაც დღეს ქმნიან ხორჯომელი ქალები. აჭარელი ქალისთვის ქარგვა ერთგვარი ხმის გამოხატულება. ძველად ბებიების დროს ამ ნაკარგობებს აკეთებდნენ ოთახების გასალამაზებლად. მაგალითად, პატარძალს რომ დაინიშნავდნენ, მას ჰქონდა ეს ლამაზი მოქარგული ნაკარგები და მოჰქონდათ გზეთში. კულტურა და ტრადიცია არის, აკეთებდა ამას ბებია, აკეთებდა დედაჩემიც, მომწონდა მეც და მათთან ერთად ვსწავლობდი და მუშაობდი, ვაკეთებდი. რადგან მე იყო მივიწყების პირას, ყოველთვის მქონდა სურვილი, მაგრამ დაკარგულიყო და მომოლთაობასაც გადასცემოდა ეს ლამაზეები. ახლა 4-5 წელია, რომ მიენიჭა აჭარულ ტრადიციულ ნაკარგებს ძეგლის სტატუსი. ამ ნაკარგობებმა დაიწყო ახალი სიცოცხლე ჩვენი ამ ქალბატონების დახმარებით. ჩვენ ძალიან გვიყვარს ჩვენი ხელობა, ვაფასებთ, ქარგავთ, გვინდა რომ სულ ქარგავდეთ. ღამეშიც მელანდება ქარგვა, ისე ძალიან მიყვარს. 47 წლის ვარ. ადრე 3 წელი ქარგავდი, მერე შევწყვიტეთ, გავთხოვდი და ახლა 5 წელია კიდე დაუბრუნდი ძველ ტრადიციას, ქარგვას. ყველაფერი ორნამენტი გადმოგვაქვს. ძველი ორნამენტებსაც ვაკეთებ, მაგრამ ახლებსაც ვქმნით ძველთან ერთად. ამას ქარგავ ახლა ვან გოგის ნახატია. ხო და ამას გადმომაქვს, ნახე ტელეფონში, სადღაც ნახე ნახატი და გადმოვიტანე ქარგ. ნაკარგობებისთვის ძაფებს ყიდულობთ. ეს არის მულინას ვეძახით ამას. ნაკარგობებისთვის ყიდულობთ, ამას ქარგავთ. და ხელთათმონებზე და წინდებზე ცხვრის მატყლი იჩეჩება, ირთვება თეთრი, იძახება დასგაზე, ბოლხან გადაგვაქვს ფერები, უღებავ და ვახავებ ერთმანეთში ორნამენტებს, რომელი რა ფერს მოუხდება და დაამშვენებს და იმ ფერებში ვქსოვთ. ძალიან რთულია, მაგრამ ჩემთვის სასიამოვნოა, იმიტომ რომ შემიძლია გავაკეთო და 30 წელია ვარ ამ საქმიანობით დაკავებული. ბავშვობიდან მუშაობ ამ საქმეს. პირველად ბებიასთან ვისწავლე, მერე ოჯახში დედამთილი მყავდა, დიდი ბებია მყავდა და მათაც ამ საქმიანობას მეყვეს ხელი და რა თქმა უნდა მოვდივართ და ვქსოვთ, ჩეჩავთ, ვართავთ. პირველი პროცესი არის მატყლის გაჩეჩვა, მერე დაართვა, მერე არის ქსოვა. ეს არის ჩვენი ძველად ხალიჩის საქსოვნელი დაზგა. იქსოვნება ძველებური ხალიჩები. თუ ნასწავლი არ გაქვს ვინმედან და არ გასწავლეს და შენით არ დაინტერესდი, ძალიან რთულია. მე ამას ქსოვ 2 წელია. ბებიებიდან ნასწავლი გვაქვს ესე. შემორჩენილი არის ჩვენი ძველად ტრადიცია და არ გვინდა დაიკარგოს ჩვენი ტრადიცია და ვაგრძელებთ ამას, მუშაობთ ამაზე და ვასწავლით შვილებს, შვილიშვილებს. ყველაფერი შემატევადია რა თქმა უნდა და როცა გიყვარს, არამგონი რომ რთული იყოს რა. მე ვარ 24 წლის, გარდა იმისა რომ ვართავ მატყლს, ქარგავ. ქარგვა მასწავლა დედამთილმა ბავშვობაში არ მისწავლია, რადგან შეჩერებული იყო ეს ჩვენი ძველი ტრადიციები და გააღვიძეს.
მატყლის დაჩერჩვის შემდეგ ჩვენ ვიწყებთ რთვას, ვაკეთებთ ძაფს, მერე იძახება და იქცევება წინდა. ეს არის ძაფაკი. ეს ძაფაკი ქსოვა, დათვა. 15 წლის ასაკიდან ვისწავლე, რა თქმა უნდა, ჯერ ბებიიდან ვისწავლე, მერე გავთხოვდი, რა თქმა უნდა, დედამთილიც ასე ამას აკეთებდა და ქსოვდა, ძახევდა, ჭახრაკით მუშაობდა, ხერწვით, საჩეჩელით და ასე ყველაფერს აკეთებდით ყველა ერთად. ძაფი, რა თქმა უნდა, რომ გავჭეჩოთ, დავართათ, ჭახრაკით დავგრიხოთ, რა თქმა უნდა, ამას შეიძლება ერთი პირა, რომ წინ და მოვქსოვთ. ეს კალბატონები არიან ჩემი ძალა და იმედი, ჩემი საუკეთესო მეგობრები, ნედლით მოსაგებლე ვარ და გადაადგილებაშიც მეხმარებიან, რომ არ ვიყო სახლში ჩაკეტილი, რა თქმა უნდა. გვაქმნევინებს ამას დიდი სიყვარული, მონდომება, ძველი ტრადიციების არ დაუვიწყება, რომ არ დაუწყოთ ჩვენი წინაპრები. ალბათ იცოდა ბებიამაც, რომ რადგან მაშინაც ვიყავი დაინტერესებული, სჯეროდა, რომ არ დაუკარგავდით და გავაგრძელებდით მათ ტრადიციასა და კულტურას. ძალიან მიხარია, რომ ჩვენ დღეს ამას ვინარჩუნებთ.